აღასრულეთ ეგრეთ წოდებული სამართალი შეგვიში შინაგან საქმეთა სამინისტროში. ანუ იდენტიფიცირება ხომ მოახდინეთ ადამიანების და ყველა მოведით აქ ვისი იდენტიფიცირებას ვერ მოახდინეთ. გეხმარებით ბატონო. გამაბრძანდით და დაგვთვალეთ. გასულ კვირას კორონა პანდემიის გამო მოქმედი რეგულაციების წინააღმდეგ გამართული აქციის მონაწილეები პოლიციამ დააჯარიმა. ჯარიმები პროტესტის მონაწილეებს აქტივისტებს გამოეწერათ, რომლებაც ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი მიზანმიმართულად დაარღვიეს. აქცია დღეს პარლამენტთან დაიწყო, მოგვიანებით კი შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გაგრძელდა. აქტივისტები ამბობენ, რომ გომელაურის უწყებიდან ჯარიმა დაახლოებით 11 აქტივისტს გამოეწერა იმ დროს, როცა ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი აქციის მონაწილე უფრო მეტმა პირმა დაარღვია. ისინი, ვინც პოლიციას ჯერ არ დაუჯარიმებია, დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში საკუთარი ნებით მივიდნენ და ჯარიმების გამოწერა მოითხოვეს. 60 დღეა ვარღვევთ კომენდანტის საათს და გუშინ წინ ჩვენ შეგნებულად წავედით მსვლელობით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, სადაც ვაპროტესტებდით ბათუმში ჩვენი თანამებრძოლის ირაკლი ფანგანის დაკავებას. და 24 საათის შემდეგ გაახსენდა საპატრულო პოლიციას, რომელიც კოლონით მოყვებოდა და ადგილზეც უამრავი საპატრულო პოლიციის წარმომადგენელი იყო. იქ არ დაგვაჯარიმეს და 24 საათის შემდეგ დაგვირეკეს და გვითხრეს, რომ დაწყებული ადმინისტრაციული წესით სამართალდამღვევის ფაქტზე მოკვლევა და დაგვიბარეს შინაგან საქმეთა სამინისტროში. თქვენი ეთერის მეშვეობით ვითხოვ და ვაცხადებ, რომ დიახ, ვადასტურებ, მე ვიმყოფებოდი მარშზე, მე ვარღვევდი შეგნებულად კომენდანტის საათს და ვითხოვ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩემს წინააღმდეგაც დაიწყოს საქმის წარმოება, რა წუთშიდაც ისინი მე გამომიწერენ 2000 ლარიან ჯარიმას, ასევე შეგნებულად მეორედ იმ დღესვე გავალ კიდევ ერთხელ დავარღვევ კომენდანტის საათს. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ მეორედ კომენდანტის საათის დარღვევა ითვალისწინებს სისხლის სამართლის დანაშაულს. მოვიდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო და დამაპატიმროს. ჩვენ დავიკავშირეთ შინაგან საქმეთა სამინისტრო და განაცხადა იმის თაობაზე, რომ ანტიკონსტიტუციური ოღონდ მათ არ შეუფასებიათ კომენდანტის საათის დარღვევის გამო აპირებენ ჩვენს დაჯარიმებას, მათ შორის ჩემსაც, რაც რა თქმა უნდა არის პოლიტიკური დევნის ნაწილი და მეტი არაფერი, ისევე როგორც ზოგადად ეს ჯარიმა არ არის კანონი ერი, რადგანაც ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციაში. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ყველა ადამიანს გაუქმდეს არა მარტო აქციის მონაწილეებს და ჩვენ, არამედ ზოგადად ყველა კომენდანტის საათის გამო გამოწერილი ჯარიმა გაუქმდეს, ისევე როგორც პოლიტიკური კომენდანტის საათი. ჩვენ დავარღვიეთ კომენდანტის საათი დემონსტრაციო, რადგანაც ეს კომენდანტის საათი არის პოლიტიკური და არაფერი საერთო აქვს COVID-თან. და ნახევარ ჩვენს აქტივისტებს დაურეკა შინაგან საქმეთა სამინისტრო და 500 და 2000 ლარი გაჯარიმა და საქმე აღძრეს. ჩვენს არ დაურეკიათ. ჩვენს მეგობრებს არ მიმოტოვებთ და ჩვენც მოვედით სამინისტროსთან, რომ შევიტანოთ ჩვენს განცხადება, რომ ჩვენც ვიყავით აქცია და დაგვაჯარიმა. ნახავს მთელი მსოფლიო, რომ ქართული ოცნება არის დიქტატურა და ქართული ოცნება არის რუსეთი.